სასამართლო რეფორმის შესახებ საკონსტიტუციო ინიციატივა უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარემ უცხოელ პარტნიორებს და საქართველოში მომუშავე ორგანიზაციებს გააცნო. სასტუმრო რედისონში შეხვედრას იუსტიციის მინისტრის მოადგილეც დაესწრო. კონსტიტუციაში ცვლილება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრის უფლებამოსილების შეწყვეტის დაუშვებლობას, სასამართლოს დამოუკიდებლობას და მოსამართლის ხელშეუხებლობის გარანტიებს ეხება. იუსტიციის მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ აღნიშნული საკითხების დარეგულირებას საკონსტიტუციო ცვლილებები არ სჭირდება, რადგან ამას ორგანული კანონი არეგულირებს. ჩვენ მოამზადეთ პროექტი, რომელიც ითვალისწინებს კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანას და პირველ რიგში ეს ეხება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრის უფლებამოსილების შეწყვეტის დაუშვებლობას, შეწყვეტის რამდენიმე საფუძველი არსებობს სულ, რომელიც ახლა კანონით არის განსაზღვრული და ჩვენ გვინდა, რომ ეს ყველაფერი გადავიტანოთ კონსტიტუციაში. ჩვენ ასევე ეგრეთ წოდებული უცვლელობის პრინციპი გვინდა შემოვიტანოთ და კონსტიტუციის ერთ-ერთ მუხლში იმ თავის შესახებ, რომელშიც მოცემულია გარანტიები, ძირითადი პრინციპები სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობის, შეტანილი გვაქვს ერთი წინადადება, რომლის მიხედვითაც დაუშვებელია კონსტიტუციის ამ თავით გათვალისწინებული სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობისა და სტაბილური ფუნქციონირების ძირითადი პრინციპებისა და გარანტიების ხელყოფა. არ არის არავით არის საჭიროება იმისა, რომ ის რაც დარეგულირებულია ორგანული კანონით, ახლა დარეგულირდეს კონსტიტუციით. კონსტიტუცია არის ზოგადი დოკუმენტი, ეს არის ძირითადი მთავარი დოკუმენტი, საიდანაც უნდა მერე თქვა ჩვეულებრივი კანონმდებლობა უნდა გამომდინარეობდეს, და ისეთი დეტალების შეტანა კონსტიტუციაში, როგორც ამ კანონპროექტში არის მოცემული, ჩემი აზრით უპრიანი არ არის და ჩვენ ამის თავზე ღიად ვიტყვით.